მოგესალმებით chill zone-დან, დანების რაუნდი ვიხილეთ. ეხლა ირჩევენ კაუნტერები, რომელი ხარეს დარჩნენ. პირველი სტრიმი თოდერის 7-2-დან chill zone. ტერორებიდან ვიხილავთ აფრიკას და კაუნტერებიდან ვიხილავთ AMG-ს. AMG-ს შემადგენლობაში არიან ტოპჩიკა, ჰინზა, ველი, შაიშუ, ნოგლეჩერი და ვესლი, ხოლო აფრიკიდან მაკაველი, აბაშა, ინცკი, ყველა და არეშა. ნახოთ. საინტერესო არჩევანია. ბისახში განლაგდა 5-ვე ტერორისტი. ერთი როგორც ჩანს შუაზე გახედავს, რომ ვინმე არ შემოეტენოთ. და ბიზე 2 კაცი დახვდებათ კაუნტერებიდან. როგორც ხედავ, ტოპჩიკას უნდა კონდეს მოლოტოვი, რომ გააჩეროს ტერორისტები. ეში ნახოთ ტოპჩიკას დაცვა მოიწევა. გადადნენ კაუნტერებს. ორი შვენიერი სმოუკი. თორკი შენიდან შემოვა 2 კაუნტერი. კარგად არიან ტერორისტები განკარგებულებად. მათი გამარჯვებითაც დასრულდება პირველი რაუნდი. მინუს ეძებს. აზრი აღარა ყველა გაიგარდა უკვე. ბატონზე ნახოთ. ბრავო, კაი შესვლა იყო ბიზე. ნახოთ აბა კაუნტერები თუ გაფორსავენ, საინტერესო გადაწყვეტილება იქნება. ვიღაცას ყურსასმენების პრობლემა აქვს როგორც ჩანს. როგორც ჩანს ჰალფა იქნება. მეორე მესამე რაუნდისთვის შეინახეს კაუნტერებმა ფული. 2 დიგლი. €250-ებით შეეცდებიან რომ მინუსი მოწევნოს სადმე. იგივე განლაგება ბიზნეს სტაკი. საინტერესო იქნება. მაკათებით. ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილებაა. სტრაფერაში პისტოლ რაუნდის წინააღმდეგ მარტივ მოსაპოვებელი იქნება. ტოპჩიკა ჩეკავს. აპარც. ცემია წოდეს და გადავიდა. რა თქმა უნდა, მაკათები. ბიზე მარტივად დასრულდა მომგებით. ნახოთ ბიჭები მინუს ელოდებიან, მაგრამ სავარაუდოდ просто ზეითამაშა. და ისევ ტერორისტების მაგალითად დასრულდა მეორე რაუნდი. ეხლა იქნება კაი ბაი. ნახოთ. თუ ისე კაი ბაი აქვს კაუნტერებს ფათაშორის. ორი მოლოტოვი ერთინა იგი. ტერორისტებს კი ფულ ბაი აქვს და ისევ ბისახში განაგები.
მაკაველი ანდერში. ანდერში სამი ტერორისტი და როგორც მონიტორიდან ავდექი ისე საინტერესო გადაწყვეტილება ნიჩერის მინუსი ნერვოს ჩიკა და მაკაველი ნახოთ ტოპჩიკას კარგი მინუსი მაგრამ მაკაველმა გაცვალა ბრავო 3-2-ის წინა და მხოლოდ მაკაველია დარჩენილი. ორი დერთი შვენიერი კაუნტერების ხელი. შვენიერი ბაიქნება ტერორისტებსაც ფულში არ უჭირს ჯერჯერობით ორი დერთი. ნახოთ AWP-ს ჯერ არ ვიხილავთ. არ არის საკმარისფული AWP-ისთვის როგორც ჩანს. Windows Smoke იკონის Smoke და ის მიერ. ნახოთ შუაზე მიწება გახსნება. სავარაუდოდ მოხსნაზე შეებიან. ანუ გლეჩერა ჩახდა. ეს საინტერესო იქნება. აგერ ვეინს რაიშუა შუაზე. ჩაიშუს შვენიერი გასკამბოს ბოლში. ნახოთ ტერორისტებს რაიმე გეგმა თუ არა აქვთ. როგორც ჩანს ეს რამპისკენ მიიწევენ და იქ მხოლოდ ერთი კაუნტერი დახვდებათ. შვენიერი გადაწყვეტილება. შუაზე სტაკი 3 მოთამაშით კაუნტერები, მაგრამ ვესლი მიხვდა და გადაინაცვლა ისკენ. სწორია. ბიჭები შეცდნენ რაღაცაში. ჰიზა და ვესლი რჩებიან. ჰიზა და არეშა მიიწევს ბომბით წინ. და შევინეც არია და ის აიწი, ბრავო. არა ნახო. ნერი გასვლები. ბრავო, ეს კარგად თამაშეს პოლიტიკაში. 2-2 ნახოთ აბა, ტერორისტებს არც თუ ისე კაი გაიეთნებათ, ფულში შეზღუდულები არიან. იგივე როგორც ტაქტიკა, რომელიც პირველ და მეორე რაუნდში უხდეთ. გასმოუქებენ kitchens და შევდნენ რა თქმა უნდა. მაკათებით და ერთი დეკნებით. კარგი დემეიჯი მიაკენეს სხვათა შორის კაუნტერებმა ორი გრენეიდი ტოპჩიკამ და 3 კაუნტერი დაყოლეს ბაზაზე 4 რახის დამხმარებლად მოუნდა ტერორისტების ეს შესვლა და კაუნტერები გავლენ წინ 3-2 მაკაველი მარტო მაგაზია რაუ კაუნტერ ტერორისტებს მარტივად განაგებიზის სწრაფად აი ხა უკვე ფულში პრობლემები აქვს ტერორისტებს ერთი ეკო რაუნდი აუცილებლად ჭირდებათ შეიძლება ჰალფაიც დიგლებით მარტივია მოხსნა ჯერ გვინახავს დიგლები რაიფლების წინააღმდეგ გახსნათ თამაშობენ ტერორისტები როგორც ჩანს ნოგლეჩერა მოედინა შუაზე
ისევ ბისახლისკენ გადაწყვეტს ტერორისტებმა განლაგება. ვნახოთ აბა როგორი არჩევანი იქნება, იმიტომ რომ ბიზე მხოლოდ ერთი ადამიანი ტოპში გადახვდება. Bravo Noglechera Sky 2 მინუსი გაკეთდა. აი ხა კი გვექნება სრულფასოვანი რაუნდი. 4-2 კაუნტერები იგებენ. ნახოთ აბა როგორ გაიწვის ავტოს ყველა. შუაზე ეტენება შეიძლება როგორ ჩანს. არა, ანდერში ჩავიდა. მაკაველის და ნოგლეჩერას დუელი ვნახოთ. ბრავო მაკაველი, ბრავო. კარგი რეაქციები. ელო და გასული. ეს საიტზე შეშფოთება, ნახოთ. ვესლის. ბრავო ვესლის. მაკაველი. სავარაუდოდ მას გაიგებს ეს. ინსკის კარგი მინუსი, ბრავო. ნახოთ. 3-0 ერთის წინააღმდეგ კაუნტერი. ტოპში გასუღუროთ, მოდი. საინტერესო. ეს რიტეიქს თამაშს. და ავეპე მოხდა, ბრავო. ნუ შანსები სავარაუდოდ აღარ აქვს 11 აქ და სეივზი წავა დიდი გალათობით. კარგი რაუნდი ტერორისტების მიერ. ეიზე შევიდნენ და დაამთავრეს. ორი ავეპე კაუნტერების მხრიდანაც გვექნება ავეპე. მაგრამ როგორც ჩანს ყველას უფრო კაი სპაუნი აქვს ვიდრე ნოგლეჩერას. არა, ნოგლეჩერას არა. Bravo Noglechera Sky ფლეში ვესლის მიერ და მოიხსნა ყველა შუაზე. ავეპე დაკარგეს ტერორისტებმა. ნახოთ რას მოიგებენ. ჰინზა 3 ტერორისტის წინააღმდეგ. Bravo. Bravo. კარგი გადაწყვეტილება. არ გავუმართლა უბრალოდ აბაშას ტაიმში. თუია გაუშვდა თორე ეს აუცილებლად მოსაყვებელი მინუსიო. როგორც ჩანს ტოპჭიკა მილისეისკენ ფანჯრიდან გახედავს ბიჭებს, მაგრამ ბრავო ტერორისტებს კაი არჩევანი იყო ბიზერტა სულა თუ სწრაფად შევდნენ ცარიელი დახტებათ ბის სპაუნი ბის კლენტი. ბრავო ბიჭებს ცარიელზე შევიდნენ და ვნახოთ აბა როგორ გაამაგრებენ 3 ტერორისტი 4 კაუნტერის წინააღმდეგ. სწრაფად ცილობენ ბიჭები რითეიქს, რაც უფრო ჭკვიანია თემატიკა. ბრავო ბიჭებს, სავარაუდოდ კაუნტერების რითეიქით არის. მარა ინსკი არ ნებდება. ბრავო. 2-1-ზე ვნახოთ აბა. არა გავი. აი ცელობა იყო, ყველამ შემოხედავთ. აი რაუნდი შემოგთავაზეს. სავარაუდოდ ტერორისტებს ბაი ექნებათ მაინც. არ ექნებათ ეკო რაუნდი. არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ შეუძლიათ ვიქნებ. როგორც ჩანს გაიდეს და ისევ დიგლებით ტექნაინებით. შუაზე ესდებიან მოხსნას. 5 შუაზე დავნახო. არეშად კარგი მინუსი. და ვესლის ჩვენიერი მინუსი ბრავო. მაკაველი შევიდა ქიჩინსკენ მიიწევს უკვე. M4 აი ხო და ვნახოთ. გათამაშება როგორ მოუხდება. 7 HP აქ ინზას მარტივად შეუძლია მინუს გაკეთება და 2-1-ზე უკვე გაიზრდება შანსები დასრულების. Bravo.
მცდელობა, მაგრამ არ გავაკეთდა. კაუნტერტერორისტები მიდე რომელიც იციან. კიდევ ვიხილავ თავების ყველას მიერ. აი გადაწყვეტილებაა. ნახოთ ნოგლეჩერას და ყველას დაპირისპირება. ყველა არა არ გადაწყვეტილება ჩანს. და ერთი კაცი ყავთ. ეს არის სავარაუდოდ შემოდენოს რომ დაელოდოს. შევიდან ბიზე. გასაგები იქნება სავარაუდოდ კამერები. მაკაველი შემოთავაზებს smokes, ჩენისას რა თქმა უნდა. და ტოპში გადახდება 4-1-ზე. ახლა მალე თუ არ გადავიდე კაუნტერები შეიძლება ძალიან საიტზე დაასრულო. აი შეცდომა. ველი ჩაიშუნა. და ყველა სინა ბრავო ინსკის კაი მინუსი იყო. მეორე მინუსი ნოგლეჩერა და ინსკი. ნახოთ HP აქ როგორ მოიქცევა. არა. აი ცდელობა იყო. რა უშავს. ბრავო ბიჭებს. ბაის შემოგთავაზებენ ტერორისტები როგორ ჩანს. კაი ბაი არ ექნება ცოტა ნეიდებში შეზღუდულები იქნებიან. არის მხოლოდ დრონით და ყველა მხოლოდ დრონით და მაგას ვიხილავთ მაკაველის ვიდან. კაუნტერის ფუში არ ვჭერთ, არ არის პრობლემა. ორი კაცი ისე ნოგლეჩერაზე ავბეთი და ხინჯა დავესლია ისე. მაკათი შევა გაასუფთავეს ინფოს მიაძვის თავისიანებ და სავარაუდოდ ვიხილავთ ბიზე შესვლას. სწრაფი შესვლა და გაიწევოს. ბრავო ბიჭებს გაიწევს. არჩევენ შუიდან დაფრთხილ ორი კაუნტერი და ორი კაუნტერი. ბრავო ინსკის. აი ხა უბრალოდ უნდა გაიწევს. ბრავო აი მინუსები სწრაფად გათამაშებული ხედა ტერორისტებმა მოიგეს 7-4. აი ხა ვნახოთ კაუნტერებს ცოტა უკითხავთ ბოდო რაუნდზე ვნახოთ როგორ გაათამაშებენ ფულს. კაუნტერებისგან ძირითადად იგივე ტაქტიკები ხდება. როგორც ჩანს ტოპში გაეტენება, ვესლი ეტენება სახში. ინფო აქ რა თქმა უნდა ამისი რომ არავინ არ არის. იატრის თავისიანებს რომ ის რამბოთან არის გადაგებული ტერორისტები და გაუმარტივებენ ბიჭებს. როგორც ხედავთ მიიწევენ ეგრევე გადაგებულები. მაგრამ შეიძლება ტერორისტების მიერ ისკენ გადაწევა, მაგრამ ვესლი მაინც რჩება და ნერო ნახოს, ყველაფერი ხდება. ეს ჩანთავროს.
რამზე განლაგდნენ ტერორისტები და სამი კაუნტერი საიძე გადმოინაცვლეს. ბრავო ბიჭები, აი არჩევანი. ცარიერი მეძი შევძინოს მოვიდანს და სიტის მოვიდი. აი, ცუდი განლაგება და არევიდო ტერორისტების მხრიდან. ბრავო კაუნტერ ტერორისტებს გაიდაცვა. ცარიერების A-side უცბად დაარიქეს წამებში. რაუნდი. ორი დიგლი, ორი ტეკნანი და გლოკი. ისევე ის ხარის განლაგდნენ ბიჭები, როგორც ჩანს ტერორისტები. ველი ჩაიშუხავს. პალასში, ნახოთ. ნოგლეჩერა უკვე შეპარულია სენდვიჩი, ნახოთ მაკაველის. ბრავო ბიჭები. მაკაველის 2 მინუსი. უცბად და გაცვლები და 2 ტერორისტება. არა უშოთ კაი იყო. მიაყენეს მან სიანი 2 კაუნტერი გამოასწავლეს სიცოცხლეს. ნახოთ აი პირველი კაიბაი. არც თუ ისე კაიბაია. 4-ის მოვი და 3 მოლოტოვით იქნებიან ტერორისტები და ბრონებით. Bravo, Nicolas, dai minusi. აბაშაზე ბევრი რამე იქნება დამოუკიდებელი. Bravo, კარგი მინუსი გაიცვალა და ტოპჩიკასაც ნახევარი half HP დაუტოვა, bravo. ნახოთ. Counter ტერორისტებთან. A-side-ზე შესრულები არიან. Bravo ველი ჩაიშვის მოხსნა. აი და bravo ველი ჩაიშვის გაიგასვა. Counter-ებს არ იქნება თვლი, მაგრამ ეკოს გააკეთებენ როგორც ჩანს კი ბატონო გაყიდა იწკიმაც. 4 პევრასონონად უკვე 5 პევრასონონად. საკი ნახოთ აბა როგორ განვითარდება. Bravo ველი ჩაიშვის -4, bravo. მართალია პევრასონონად-ების წინააღმდეგ, მაგრამ კარგად დაუდგა მაინც სტაკს. Bravo. ნახოთ ისე ხალბაი არის კაუნტერების მხრიდან. არ ვიცი რა გამართებული არის ეს სულა. მაგრამ ნახოთ. Areșase ca informație actuază că sta îndeșit că ți-s ce să fie da țară de începi. Bravo, nu grijesc, ai zi ani viață. Teflei depsi. ვერ გეტყვით რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო რაუნდი 10-6, მაგრამ რაც არის ეგ არის. შევხედოთ როგორ დასრულდება.
ასევე ის რამზე განაგდით ტერორისტები შემოიწია უკვე ჰინზა group entry-ა როგორც ჩანს ჰინზა ვნახოთ ბრავო ვესლის კაი მოლოტოვი ნოგლეჩერას შვენიერი და ჰინზა არეშა half HP დატოვა სავარაუდოდ counter-ები და ასევე უნდა 5 ტერორისტი ნამკაცრი არ აქვს და თორემ ინდექსზე ნახოთ როგორი თამაში წავა ესეც იქცევიან save-ზე მიდიან მაგრამ რავი ინცკის სავარაუდოდ დაჰანთავენ ბიჭები შუიდან 2 და kitchen-შიც შევა ტოპჩიკა ყველი შაიშუ ნახოთ როგორ გადაურჩება შუი ადამიანს ბრავო კაიზიანი მიაყენა ერთი კაცი გაცვალა მოახერხა მაინც ამასობაში არის შამაც გაცვალა ერთ-ერთი ტერორისტი ჩემი გათვლით 10-6 ეკო რაუნდმა დაუყვა კაუნტერები ნახოთ არც თუ ისე კარგი ბაი 3 ემპეთი და ნეიდებში შეზღუდულები არიან. ყველას არმორიც არა აქვს. ნახოთ. შვენიერი მინუსი მაკაუნის მიერ. შვენიერი გაცვლები მოხდა 2-2-ზე დარჩენილი კაუნტერები ტერორისტების წინააღმდეგ. ნახოთ. გაწრილოა, მაგრამ ცოტა მარჯვნივ და მოიხსნებოდა მარტივად. კიტი აქვს კაუნტერებს, კაი მინუსი, ბრავო და ინფორმაცია აქვს მაკაველის ვესლის წინააღმდეგ და ვნახოთ აბა როგორ გადაათამაშს თამაშს. ბრავო, კაი სმოუკი. მოხსნას ეცდება, მაგრამ ვესლი არ დააწვის სავარაუდოდ. იცის ინფორმაციას, ცოტა ჩქარა უნდა ითამაშოს. ვესლი მიხვდება უკვე რომ გამოვიდა. ბრავო ვესლის, ბრავო. კარგი ხელი გუნდი AMG-ს მიერ, ბრავო ბიჭებს. შესვენებაზე გავაცოთ ახალი და დაგებრუნდებით 10 წუთში. OBS იწევს მოიმედია. ხო, დავსტოპ. Stop. Streaming არა ის დასტოპერე. Streaming-ის. მოიცა ხო არ გაითიშე. პაუზი არა ის stream-ზე? გაითიშე. მაშინ პროცესში. იყო პროცესში. მიკროფონს აუწიე, თორემ მე წელი მოგუდი შეთი.
ლაივში ისე შემოსული იქნა ლინკი და თიმზე. ჰა? ეს ხას ხარ ჩაუწიეთ. ანუ ისე ისმის როლის დროს არის მის ხოლმე. არა, ხო. Counter-ის ხას ჩაუწიეთ რა პრობლემა. Counter-ის ჩაუწიეთ მას შეჭა. ვოლუმე 0-ზე დააყენე კონსოლი.
და ჩემი ხმა უფრო გაისმის შეჩემა. ჩემი ხმა კი არ უნდა აამაღლო. Counter-ის ხმას უნდა დაუძიო. მემზადებით ინფერნოს ტურისთვის ბიჭებო. დანების რაუნდს ვიხილავთ ეხლა და გადაწყვიტავენ რომელი მხარე აირჩიონ დანების რაუნდის მოგებულმა მხარე. AMG აფრიკის წინააღმდეგ მეოთხე ფინალი. პირველი მაპი მირაჟი მოიგო გუნდმა AMG-მ. ნახოთ აქ როგორ განვითარდება მოვლენები. დაიწყო დანების რაუნდი. საინტერესო თამაში გველოდება AMG აფრიკის წინააღმდეგ. დანების რაუნდი ინფერნოს ხათაშორის კაი მაპია. კაუნტერებისთვისაც და ტერორისტებისთვისაც. ტერორებს თუ კარგად წაუვიდა ძნელია მათი შეჩერება შემდეგ. მაგრამ ძირითადად ინფერნოს ისიგებს, ვინც ბანანის კონტროლს იღებს. ნახოთ როგორ მოახერხებენ ბიჭები. ნახოთ რა საერთოდ კაუნტერები. რომელ მხარეს. დარჩნენ კაუნტერ ტერორისტებში. ნახოთ ბიჭები როგორ გადაათამაშებენ პისტოლ რაუნდს. ბიო ფრენდლი როგორ გავთიშო?
B-side-ზე შევიდნენ ტერორისტები. ერთ-ერთი დარჩენილი ველი ჩაიშვა და ყველა ბრავო კაირი თეიქი იყო ველი ჩაიშვის. გუნდის მხრიდან 2 მინუსი მას და ჰინზამ 3 მინუსი გააკეთა ამ ხელში. ბრავო ბიჭებს. ესეთი მარტივი არ უნდა ყოფილიყო ეს B-side-ის თეიქი, მაგრამ ნახოთ ტერორისტები რას გადაწყვიტავენ, ჩემი აზრით, ალბაი არ იქნება სწორი. ნახოთ როგორ მოიქცევიან. რა თქმა უნდა, 5 ტეკ9, 3 smoke-ი. რაღაცა გეგმას ყავს ეს აბა, ნახოთ რას გადაწყვიტავენ. ეისკენ მიიწევენ second middle-დან. და counter-ებიდან 3 counter-ი შეხვდებათ. A-side-ზე. აქ ჰიზას ეკნება შეხვედრა ტერორისტებთან, გაუსმოუქეს. ოგი. და ყველას წინააღმდეგ ჰინზა მხოლოდ. აი 2 მინუსი, კაი გასვლა იყო, ბრავო. მაგრამ აბაშამ მინუსი გააკეთა. ბრავო, სლის ბრავო. 1 მინუსი მაინც მოახერხა. და 3-2-ზე დარჩენილი counter-ები. აი, ტყუები არ იყო. არა უშავს. 1-3-ის წინააღმდეგ აბაშა 20 HP-ით, ნუ სავარაუდოდ მინუს გააკეთებენ და მორჩება ეს რაუნდი. ბომბის სახით დატება მაინც მოახერხა, ფულში ცოტას წაეხმარება. ნახოთ, full buy გვექნება ტერორისტებიდან, counter-ებიდანაც. მესამე რაუნდი 2-0. AMG იგებს გეჟერობით, ნახოთ, როგორი განლაგება იქნება. ბუსტი ვიხილეთ B-side-ზე. ხოლოდ ყველა იქნება ბანანზე, ცდილობს რომ კონტროლი აიღოს. second mid-ზე კი ბიჭები არიან განლაგებულები. აპარჩი შევიდა მაკაველი, ვნახოთ. სავარაუდოდ ველი ჩაიშვის შეხვდება პირველად. კაი პოზიცია უკავია სხვათა შორის. სავარაუდოდ counter-ები არ მოელიან ამას. აი, ამ ხმას უკვე გაიგებდნენ ჩემო. ყარად განა counter-ები, ელოდებიან შემოსვლას არ ეტენებიან. კაი გადაწყვეტილებაა. მაკაველი ჰინზას წინააღმდეგ დაინახა, ბრავო, ჰინზას კაი მინუსი გააკეთა. არეშას კარგი მინუსი, ჰინზას კაი გაცვლილვა smoke-ში, ბრავო. ტოპში კამაც მინუსი მოიპოვა. ნახოთ, ყველა მშვენივრად შევიდა B-side-ზე. მინუსი გააკეთა და ვიფლენთიც არიელია უკვე კაია. მეორე მინუსი, ბრავო ყველას. ყველას არა, მხოლოდ მას ვინც ნიკნეიმ ყველას ხმარობს. არა დრო ეწურებათ ბიჭებს. შეეძლოთ აქ მინუსი გაკეთება, რო არ ეჩქარა აბაშას ტოპჩიკა. ამოიღო მიზანში შეეძლო რომ რაუნდი დაესრულებინა, მაგრამ მოჩქარეს მოუგვიანდესო. გაფორსა ამე ტერორისტები როგორ ჩანს. აი ეს უკვე სწორი არჩევანია ძმებო. ნახოთ. ჰინზაკისტის წინააღმდეგ. შუიდან მაკაველით შეეცდება მინუსი მოყვებას, მაკაველი დაბაშა მაკებით, ინსკიც მოყვება უკან, smoke-ი. ნახოთ რა არჩევანს გააკეთებენ ბიჭები, შუაზეა ყველა განთავსებული, აპარჩის კი არ ყავთ კაცი. საინტერესოა, ბრავო, კაი მინუსი გაიცვალა.
ყველა აკეთებს კაი მინუსს და ვესლი და ნოგლეჩერა გადაინაცვლებენ A side-ისკენ. მაკაველი ნახოთ. ვესლის კაი მინუსი და ლაიბრერიში ყავს კაცი, აბა თუ გაიგო ხმა, საინტერესოა, ეხა აქვს ინფორმაცია უკვე. ბრავო კაუნტერებს, კარგად გადაათამაშეს რაუნდი. მყარადგანა ჯერჯერობით 4-0. ბანანის კონტროლი თუ არა იღეს ტერორისტებმა, აზრი არ აქვს არაფერს. ნახოთ, აი კაუნტერები ბანანის კონტროლს იღებენ და შემდეგ ამთავრებენ რაუნდებს გამარჯვებით. კაი ბაი აქვს ტერორისტებსაც სხვათა შორის, მხოლოდ ყველას არა აქვს. ნეიდები არც მოუქი არაფერი. ვესლიმ კაი გასვლა მოახერხა, ბრავო. ბანანზე როგორ ღმა და სწორი არჩევანია, აგრესიულად ეთამაშება. მაკაველის მინუსი შუაზე. ნახოთ ბიჭები. აბაშა დაინწყიესდებიან ვესლის. ბანაზე მოხდებას. ბრავო, კარგად ცდილობს, მაგრამ არ უმართლებს. ტოპჩიკა და ნოგლეჩერა დახვდებათ A-plan-ზე. ნახოთ. ბრავო, არეშას კაი ენტრი იყო საოლ. ნახოთ, ველოდებიან ორ კაუნტერს კიდევ. ველი ჩაიშუა არის. აპარჩი კაი მინუსი გაკეთა. მეორე ბრავო. კაი მინუსი იყო ველი ჩაიშუს მხრიდანაც. 2 მინუსი. ინფერნო აირჩია სხვათა შორის გუდმა ენჯიმ, ეტყობათ აშკარად აფრიკელებს, რომ არ არიან გათვისნობიერებული ამ მაპში წესიურად ტაქტიკები არიციან. ნახოთ, როგორ გადაათამაშებენ მე-6 რაუნდს. ისევ გაფორსეს ბიჭებმა 4 მაკაცით. ბანანზე ბიჭებო კონტროლი ავიღოთ და შეგვიძლია დავასრულოთ. ელოდებიან როგორც ჩანს შემოტენვას. არ აგრესიულობენ ბიჭები. და AWP გვაქვს ნოგლეჩერას მხრიდან, საინტერესო იქნება. სავარაუდოდ ბანანზე ცავლენ ბიჭები. და ნოგლეჩერა დახვდება AWP-ით, ნახოთ აბა როგორი შესვლა იქნება. ყველა ნოგლეჩერას წინააღმდეგ. გაუხლეშა თავისიანობა. ბრავო, კაი შესვლა იყო. ჭკვიანურად მოიქცნენ. რაც შეიძლება დიდი დემეიჯი უნდა დააკლოს. მაგრამ მხოლოდ მაკაველი დაიწვა 17 HP დააკლა. და სუცარიელი ბიფლენტი დახვდება ტერორისტებს. ბრავო, კაუნტერე მარატომის ესე. არ ვიცი, ვიზეორი კაცი საჭიროა აუცილებლად. მაგრამ ნახოთ კაი ნეიდი ხიზას მიერ, ბრავო, სმოუკში წვილავენ ერთმანეთს. ნახოთ ხიზა შევიდა. ბრავო, 2 მინუსი გააკეთა. ნუ სავარაუდოდ ყველა დარჩა მარტო და ვერაფერი არ გააკეთა. ექვსი 0 მე-7 რაუნდი. AMG აფრიკის წინააღმდეგ. ნახოთ, ბანანის კონტროლი გჭირდება ბიჭებო, ბანანის. ნახოთ, ყველა ხიზას წინააღმდეგ. არ ეთამაშება აგრესიულად, ელოდება როდის. ვესლი ძალიან ღრმად აიღო ბანანი ვესლი. ნახოთ. ვესლი სმოუკში მიდის, მიიწევს წინ. ნახოთ. ბრავო, არ მოელოდა ყველა საერთოდ. ვესლი სამსვლას. რა თქმა უნდა, სმოუკში არავინ გადის ესე. როცა არანაირი ინფორმაცია არ აქვს ტიმეიტების გამიწოდებული. და ხინზა და ველი ჩაიშვა, მაგრამ შუას მარიშას და აბაშას წინააღმდეგ. ბრავო, როგორი ლაინაპი ქონდა ხინზას, მაგრამ ვერ მოახერხა, მაგრამ ველი ჩაიშუმ გაცვალა მაინც და ხოლო თინსკი დარჩენილი 3 კაუნტერის წინააღმდეგ შესულია A-side-თან.
ნახოთ როგორი რითეიკი იქნება. კაი მოლოტოვი, ბრავო. არა ინფორმაცია აქვს რა თქმა უნდა რობის აპარტიდან. კი და ის აპარტი ჩავიდა, ბრავო, კაი მინუსი, მაგრამ გაცვალეს მალევე. 7-0. გაფორსის ტერორისტებმა ისევ. ნახოთ. ინცკი შეხვდება მათ. ნახოთ როგორ ეთის ვიხილავთ ჰინზას წინააღმდეგ. სმოუკში შეიბარა, მაგრამ დახვდა ველიშაიშუ, ბრავო. აი მინუსები ველიშაიშუს მხრიდან 4 მინუსი გააკეთა, ნახოთ ეს თუ შემოგთავაზებს. ბრავო ყველას. ანოღლეჩი რა მინუსი გააკეთა ბანანზე რა თქმა უნდა. ბრავო ბიჭებს 8-0 კარგად განა კაუნტერების მხრიდან. კაუნტერის ფულში არ უჭირთ ტერორისტებს კი რა თქმა უნდა უჭირთ. გაფორსეს ისევ. მაგრამ ფინანსურად ცოტა კრიზისში არის, რაღაცა გჭირდება ბიჭებო. ბანანზე ორი კაცით აიღეს ბანანი კაუნტერებმა. და როგორ მიიწევს ვესლი ღრმად. ნახოთ აბა თუ იფიქრებენ კიდევ რომ სპორტ შეიძლება მეორედ. როგორც წინა რაუნდში ვიხიდეთ. აპარტიდან გაფიქავს მაკაველი ველიჩაიშუ გადმოვიდა. ნახოთ. კაი ფიქი იყო, მაგრამ თვია გაუწევდა მას. ბრავო გაიო. სამი კაცი არის ეიზე განლაგებული და როგორც ჩანს ვესლის ისე ღრმად აგბანანი აღებული რომ უკვე ნოგლიჩერაც გადადის ეი საიტისკენ. კაი მინუსი ველიჩაიშუს მიერ. ტოპში კამაც მოხსნა აპარტის კაცი. ჰინზა თუ მოხსნის აპარტის კაცს აბაშას, მაგრამ ველიჩაიშუ ვერ მოხსნა, მაგრამ ჰინზა აუცილებლად გაატრიალებს, მაგრამ შეიძლება ბანანისკენ გადაასვლება, მაგრამ ვესლი ელოდება ზუსტად ამ მომენტს. ღრმად აქვს აღებული ისეთ პოზიციაზე, რომ არც არავინ იფიქრებს, რომ მან შეიძლება იყოს. ნახოთ, როგორ გადაათამაშებენ. მაგრამ ყველა ღრმად იყო შესული, ჰინზამ დაამინუსა. ისევ შუაზე შევდნენ ბიჭები. არეშა და ჰინზა. ნახოთ, აბაშას კაი მინუსი, მაგრამ დრო აღარ ყოფნით ბიჭებს რაღა აზრი აქვს, რომ დაასეივეთ. არა უშავს. ხრიდ 0. მე-10 რაუნდში გადავედით ბიჭებო. ნახოთ. რას მოიფიქრებენ ტერორისტები. მაკაველი და მოლოტოვი რა თქმა უნდა ბანანზე. საუკეთესო არჩევანი. ნოგლეჩერა ავეპეთი. ბრავო ნოგლეჩერას ვესლის 2 მინუსი. 2 მინუსი ნოგლეჩერას მიერ და ინცკი მოახერხა გაცვლა. შევდივართ ბიფლენზე, სადაც დახვდება ჩვენ ჰინზა ფლეშით. არა ვერ მოახერხა 10-0. იპასანი. ჰინზა და ველჩაიშვილი ლიდერობენ კაუნტერების მხრიდან სერვერზე. ბრავო ბიჭებს. ჰინზა ატარებს საუკეთესო მაშს. 1700 აქვს დემიჯი და 14 კილით ლიდერობს.
ნახოთ აბა counter ტერორისტების განლაგება. ყველა რაუნდში იგივენა ერჩება, მაგრამ ტერორისტების ტაქტიკა არ იცვლება. უკეთებისკენ. ბანანის კონტროლი გვინდა ბიჭებო. ჰინზა შემოეტანა შუაში. 2 მინუსი გააკეთა, ყველამ გაცვალა შემდეგ. ველი ჩაიშუა პარტში შეხვდება სავარაუდოდ. იწკას კაი მინუსი, ცუდი ტაიმინგით უბრალოდ. ამ მინუს არავინ გამოიცნობდა რომ ისეთ ტაიმინგით მოხდებოდა. ვესლი და მარტო დარჩენილი ინსკა. ბრავო ვესლის 11-0. აღარ ვიცი აქ სასწაული თუ მოხდება. სავარაუდოდ გუნდმა აფრიკამ მარცხით დაასრულა AMG-ის მიერ არჩეული მაპი. ნახოთ. B-sides კარგად ამაგრებენ. Crossfire-ით ბიჭები. ნახოთ, ბრავო, არეშა კარგად შეიპარა. ვესლი ცდილობდა ცოტა აგრესიულად თამაშს და მაგის გამო დაისაჯა. B-ზე დაასრულებენ ბიჭები, როგორც იქნა 11 ხელის შემდეგ. მეორედ ალბათ. ნოგლეჩერის მინუსი და არეშამ სწრაფად ვიგაცვალა, ნახოთ smoke-ში მიზას თვალდებიან. ბრავო ბიჭებს, ბრავო. შეიძლება აქ 2-2-ზე retake-ის თამაში counter-ის ფულში არ ვჭით, რა თქმა უნდა ითამაშე მე retake და ნახოთ აბა როგორ დაასრულებენ. ველი ჩაიშო. ბრავო, შეემჩნია, მაგრამ გაუგუშდა თქვია არეშას და იციან ორივე კაცის შესახებ ინფორმაცია აქვს. კაი მინუსი არეშას მხრიდან. ბრავო, კაი სვლა იყო ტოპში. ხოლო ერთი ტერორისტი აბაშა დარჩენილი. ბრავო, მოასწრო სავარაუდოდ ვერ მოასწრებს. 11-1. Pistol round 11-1. ნახოთ, სასწაული გადაგვარჩენს ბიჭებო. 3 კაცი ბანანზე, მაგრამ არ იციან რომ ტერორისტები second middle-დან მიიწევენ. A-plant-ისკენ შუაზე აბაშა უნდა დახვდეთ მყარად. როგორ შეეტენა ყველა? 2 კაცი დახვდა ველი ჩაიშვა და ვესლი და აგერ შეეტენილ კაცს. კაი არაფერი მოყვებაო და ბანანზე დაასრულებენ ბიჭები. ბრავო ველი ჩაიშვის კაი entry იყო. 2 მინუსი. ნახოთ, City-ზე შეიწია უკვე ესეთ მათ ბიჭები უკვე. აღარ შედებიან აბაშას კაი 2 მინუსი და ნოგლეჩერას ინფორმაცია აქვს, რა თქმა უნდა. ბრავო ნოგლეჩერას. ნახოთ ეს დუელი. ბრავო ნოგლეჩერას. მაგრამ მაკავილმა გაცვალა. ნახოთ 2-1-ზე retake. ტოპში კაცი აქვს ინფორმაცია 12-1. აი ესეთი მარტივია ბანანიდან ვის დასრულება ბიჭებო 12-1. გაინდაყრეს პირველი პისტოლ რაუნდი. და ეხა მაკები სავარაუდოდ. არა. AK-47-ები დაითრია ეს. ერთი გალი და ერთი მაკი. კაუნტერებმაც რა თქმა უნდა ბოლო რაუნდია გაფორსეს. MP-ებით და 2 დიგლით და 3 ნეიდით ბანანზე. სტაკი გვექნება 4 კაცი ბანანზე. კარგად დახვდებიან ბიჭები, ბრავო, კაი არჩევანი, ვნახოთ აბა მინუსები. ბრავო ბიჭებს. მაგრამ 2-2-ზე დარჩენილი counter ტერორისტების წინააღმდეგ. არეშა და ტოპშიკა. ბრავო, კაი მინუსი მოასწრო. მაკაველი ელოდება თუ არა ვესლის, ვნახოთ.
მაკაველი არ ელოდება, მაგრამ ვესლიც არ ელოდება. ნახოთ, აბა ამინუს თუ გააკეთებს. თუ საკმაისად სწრაფად არის მოქმედა, შესაძლოა რომ რაღაც ვესლის გაუმართლოს რაღაცაში. სავარაუდოდ არა, ცუდი არჩევანი იყო. არიშას. ბრავო ვესლის არიშას მხრიდან. არ იყო კაი ქოლი. უნდა დაეცვა აგება და დაეცვა. ბრავო ბიჭებს, ბრავო გუნდა MG-ს. გადავიდნენ ნახევარფინალში ბიჭები. გემშვიდობებით დროებით სანამ გუნდი რუკის და სოვეტსკი დაუპირისპირდება ერთმანეთს.